ოკეი, მწვერვალი მუხაძე ჭაუხებში. რამდენადაც ვიცი, პირველი დაშვება არის აქედან საერთოდ ველოსიპედის. ასე რომ ცადოთ. Let's go. ნაშალი კაია. აქ როგორ ჩადის? ეს ჩადის. ეს ჩავა. ცოტა სკეჩი მოიწე. შევდივართ. დაბლამდი ვარ. შეიძლება დაბლამდი ძილიკი. ოკეი. გაჩამოვედით გავაგზელით. ცოტა ლაპარაკი ჭირს ის. თუმცა მიყვარს და კომენტარების კეთება. ეს ის ის ბიჯო რას ფარხალებს ხედები რომ დავაფიქსიოთ თუ შეიძლება ხედები და ეს ექსპოზიცია ოპს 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 ოუ ფაკ ფაკინგ ჰელ რაიტ კარგი გაგებით უუ აკრა გვაქვს ინტერესულა რა ფერი მოკლეზე გავჭრით. აბა რა შეიძლება. უფს. ფილიქს გავყვეც თუ გავაფრირაიდოთ. ამო. უუ. არა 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 არა. რო გარდენი. მონიაქს. ბატონო. აი, აქ რა ვითარება გვაქვს. Fucking hell. Oh. აუ რა კარგია. ალე. რამდენი წერია და რამდენი ძმერია? ეს რა არის? თავი პირ უნდა დავყრო ახლა ბოდიში, თორე ეს ძმერების უჩაკურში იქნება საბოლოო ჯამში ჩემი ბედი რომ. Ew, brother, I'm building a drone car. Sound the other baby. Oh my god.